Ai, și este bine, atunci dacă ai văzut, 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 ai თუმცა ამ წელს აქვს გამონაკლისები. თქვა, ნახოთ, საიდან გაჩნდა სხეულზე ნახატები, რა შემთხვევაში უშვებს ეკლესია მათ. ძველ აღთქმაში რა წერია ამის თაობაზე? ლევიანების ძველი აღთქმის წიგნში წერია: ნუ გაიჭრი ტაზე და ნუ აჭრი ნაწერს, მე ვარ უფალი. Ეს არის ლევიტელთა თავი მე-19 თავის 22 მუხლი. Პიტაბი წერია, მინდა გავიმეორო ეს ფრაზა: ნუ გაიჭრი ტაზე და ნუ აჭრი ნაწერს, მე ვარ უფალი. Ასევე ტატუების იერიბი იერიბა ნახსენებია წმინდა იოანე ღვთისმეტყველის აპოკალიფსში, სადაც გვაბრწყინებენ, რომ ხეცის ნიშნების სახით არ დავდოთ ნახატები. აპოკალიფსზე საუბარი არის ხეცის ნიშნის მიღებაზე, ანტიქრისტეს ნიშნის მიღებაზე და სწორედ ეს სხეულზე ხდება ამ ანტიქრისტეს ნიშნის მიღება და აი ეს არის მიუღებელი. Ძველი აღთქმის დროს წარმართები, რომლებიც ბარბაროსული კანონების მიხედვით ცხოვრობდნენ, საკუთარ თავზე იკეთებდნენ ტატუს და ღვთის მიერ მიცემული მცნება, რომ არ გაიკეთონ ტატუს სხეულზე მოუწოდებს ისრაელის ხალხს განსხვავდებოდეს წარმართებისაგან, რადგან ღვთის სხეული ერი სრულიად განსხვავებული ღირებულებებით უნდა ცხოვრობდეს. Ანუ ძველი აღთქმა გვეუბნება, რომ უნდა განსხვავდებოდეს წარმართებისაგან, სწორედ ეს ტატუები არის და სხეულზე არსებული სხვადასხვა ნიშნები. Ანუ განსხვავება წარმართობისგან სწორედ ამ ტატუებზე უარის თქმარი. Ახლა მოდი ვნახოთ, რას გვეუბნება ახალი აღთქმა. Ახალი აღთქმის მოსკვის შემდგომ, ანუ მაცხოვრის გამოცხადების შემდგომ, გაჩნდა ახალი დამოკიდებულება ადამიანის სხეულის მიმართ. Ახლა ეს განიხილება როგორც სულიწმიდის ტაძარი, რომელშიც ქრისტე მოდის. Da, este azari unde ai fost, da, suli, da, arașebilțuli, martlați, hoilați, hșilați, cristeți, da, bateba, de tată, și că nemen, o culturi mizi de bisnis. Anu, mați hoarim zaneps, rom, tkuen hartot azari suli mini sau anu, tkueni scheulevi, ce mă zur pasebo, e tkuarit azari, s-a razulot sulot, e s-a cuist azari, tkueni scheuli, are suli mini azari, dar și să mă amis, a drugul mă vexe, tkueni scheuli. Zustat ეს არის ღვთის ტაძართან როგორ დამოკიდებულება გვაქვს. Თავარი ტაძარი კიდევ იმეორებ, ქვის ტაძარზე მეტად მნიშვნელოვანი არის ჩვენი სხეული, ანუ სულიწმიდის ტაძარი. Იმ დროისათვის, როდესაც ქრისტიანობა გავრცელდა მსოფლიოში, ტატუების გამოყენება დაიწყო როგორ სტიგმა. Ისინი აღნიშნავდნენ მარტივი სათნოების ქალებსა და ან დამნაშავეებს. Სხვათა შორის ციხეებში ჯერ კიდევ არის გავრცელებული ტატუების ძველი სისტემა, რომლის მიხედვითაც ცოდნი ადამიანებს შეუძლია წაეკითხონ მათი მკლობელის დანაშაულებისა და საჯელის მთელი ისტორია. Ანუ აქ მითითებულია, რომ ტატუებს, ანუ რაღაც დაღმებს და ნიშნებს ადებდნენ სუსტი ყოფაქცევის გარეშე და დამნაშავეებს. ეს ერთ-ერთ ფილმში სამ მუშკეტერში დაფიქსირებულია ზუსტად ამის თაობაზე ერთი მომენტი, ალბათ გაგახსენოთ, ვინც იცით ეს ნაწარმოები. Ახლა მოდი ტატუ როგორც დეკორაცია. Ატუების დამზადება დეკორაციის სახით მხოლოდ მე-18 საუკუნეში დაიწყო. როდესაც მოგზაურმა და მკვლევარმა ჯეიმს კუკმა დაინახა მის მიერ აღმოჩენილი ტაიტის კუნძულებზე ცხოვრებ ადგილობრივებზე სურათები, რომლებიც ექსკლუზიურად დეკორატიული იყო. Მაგრამ ევროპაში ეს მოდა არ გადგა. ამაზე მეტის მე-19 საუკუნეში ცნობილი იტალიელი ექიმი ჩეზარე ლამბროზო წერდა, რომ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ თავზე იკეთებენ ტატუს, ფსიქიკური აშლილობა აქვთ და მიდრეკილი არიან დანაშაულისკენ. Ანუ გავიმეორებ, ეს არის იტალიელი ექიმი ჩეზარე ლამბროზო, რომელიც ამბობს, რომ ტატუების საკუთარ თავზე გაკეთება არის ფსიქიკური აშლილობის ერთ-ერთი ნიშანი და მიდრეკილი არის ეს ადამიანები დანაშაულისკენ. Ეს უშუალოდ იმას კი აღნიშნავს, თუ ტატუა ყველა ახლა ფსიქიკურად აშლილებია, მაგრამ ფსიქიკური აშლილობის ნიშნებია, ჩემო ძვირფასებო, ჩემო ქართველებო და არამარტო ქართველებო. Რა თქმა უნდა, ყველა ტატუს არ აქვს მისტიკური მნიშვნელობა. ხო, და მხოლოდ მე-20 საუკუნის შუა ხანებში ტატუები იძენს მსოფლიო პოპულარობას ახალგაზრდებში. Იქმნება სუბკულტურები, რომლებიც იყენებენ ტატუს. მართლმადიდებელი ეკლესიის აზრით, ნებისმიერ ტატუ არ არის მხოლოდ სხეულის, როგორც ღვთის ჭურჭლის შეურაცხყოფა.
არამედ ქმედება დიდ სულიერ ზიანს აყენებს. ნიშნები, რომელთაც ადამიანი თავს ამშვენებს, გარკვეულ სულიერ დატვირთვას ატარებს. რუნები, პენტაგრამები, ინი და იანგი და მრავალი სხვა. ეს სიმბოლოებია, რომელსაც ოკულტისტები იყენებენ. ასეთი სიმბოლოები ტატუს დახმარებით ადამიანი საკუთარ თავში სულში უშვებს იმ ძალებს, რომლებსაც ტატუ წარმოადგენს. Anu, ეს ტატუები, როდესაც არის რაღაც სიმბოლიკის გამოსახველები, უკვე ეს ადამიანი ამ სიმბოლიკებით სწორედ იმ ოკულტურ ძალებს და ნიშნებს ამ ნიშნებით საკუთარ თავში უშვებს. Და ის შესაბამისად ქრისტიანობაზედაც ამბობს, უარს რაღაც ქვესნობიერში. Da, ახლა შემდეგი, რა თქმა უნდა, ყველა ტატუს არ აქვს მისტიკური მნიშვნელობა, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი მისი მათი გამოყენება ეკლესია განიხილავს როგორც საკუთარ თავის ცოდვილი დეკორაცია. სურვილი გააუმჯობესოს ის, რაც გააკეთა ღმერთმა. ეს ნიშნავს მისი შემოქმედების სისორის კითხვის ქვეშ დაყენებას, რაც რა თქმა უნდა ცოდვაა. Anu, ღმერთმა როგორც გამაჩინა მე პირადად, ტატუთი მე ვაკეთებ ღვთის ქმნილებაზე რევიზიას, ანუ არ მომწონს როგორც გამაჩინა, ეს არის ღვთის განგებულებაში ჩარევა. შესაბამისად ეს არის უკვე ღვთის განგებულებაში ჩარევა და მძიმე ცოდვა, ჩემო ძვირფასებო. მაგრამ არის სპეციალური ტატუები, რომელთა გამოყენება მართმადიდებელ ეკლესიას მიერ არ არის აკრძალული. საუბარია ტატუ ჯურებზე, რომლებსაც ხელებზე მუსლიმურ გარემოში მცხოვრები ქრისტიანები იკეთებენ. ამ ტატუებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. სურვილი მოკვდე ქრისტესთვის და აღიარო ის სიკვდილამდე. ასეთი ტატუ ჯვრის სახით მაგის შიგნით აკეთებენ კოპტ ქრისტიანები. მათთვის ასეთი ტატუ არის იმის მტკიცებულება, რომ ისინი არ არიან მუსულმანები, ქრისტიანები ერთმანეთს ამ ტატუთი ცნობენ. ანუ იმ გარემოში, ჩემო ძვირფასებო, სადაც ქრისტიანობა იდევნებოდა, იკეთებდნენ პატარა ტატუს ჯვრის სახით და ეს იყო ნიშანი ქრისტიანობისთვის სიკვდილისა. კიდევ ვიმეორებ, იმ გარემოში, სადაც ქრისტიანობა იდევნება. ხოლო ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში, ჩემო კარგებო, რადგან არ არის ასეთი საშიშროება, ჩვენ უნდა ვატაროთ, ჩვენი ტრადიცია ასეთია, მორწმუნე უნდა ატაროს გულმკერდი ჯვარი, ეს იქნება ოქროსი, ვერცხლი თუ ხის, ყველა ეცი თავის გემოვნების მიხედვით, რა თქმა უნდა. ამიტომ ტატუს გაკეთება ყველა შემთხვევაში არის ღვთისმოგება და ასევე, როგორც ერთ-ერთ იტალიელი ქიმი ბრძანებს, ტატუს გაკეთება შეიცავს ასევე ფსიქიკური აშლილობის სხვადასხვა ნიშნებს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ამომწურავი იყო და ეხა გამგები გაიგებს.